პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 11 საათზე. ლევან კვატაშიძესთან ერთად. ფილმშვიდობისა ქრონიკაში 11 საათზე თქვენ ნახავთ. სოხუმის დაცემიდან 28 წელი გავიდა ქვეყნის მასშტაბით აფხაზეთის ომში დაღუპულთა ხსოვნას პატივს მიაგებენ. როგორია COVID დადასტურებული შემთხვევების სტატისტიკა განახლებული მონაცემები რამდენიმე წუთში. 27 სექტემბერის სოხუმის დაცემის დღეა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულთა ხსოვნას დილიდან პატივს მიაგებენ მოქალაქეები და კიდევ ერთხელ იხსენებენ 28 წლის წინ განვითარებულ მძიმე მოვლენებს. დღეს პრემიერმა ომში დაღუპულთა ოჯახის წევრებს მიუსამძიმრა მანამდე კი გვირგვინით შეამკო გმირთა მემორიალი. ლევან ფოჩხუა გვიერთდება ადგილიდან ლევან გისმენთ. Ეს საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული თარიღიდან ზუსტად 28 წელი გავიდა ლევან როგორც შენ უკვე აღნიშნე დღეს დილიდან ხალხმრავლობა არის გმირთა მემორიალთან ნაკიმყოფებიან ის ადამიანები რომლებაც აუბედითი დღეების საკუთარ თავზე გამოსადეს და ამ დიდი დანაკლისიც განიცადეს მათ ემოციების გარეშე საუბარი ბუნებრივია რომ უჭირთ 28 წელი გავედა და ყოველ წელს აქ მოვდივართ რათა პატივი მივაგოთ ჩვენ დაღუპულ ძმებს და დებს დიდი ტრაგედია იყო და წუხართ და იმეც ვიტოვებთ იმისას რომ დაუბრუნდებით აუცილებლად აფხაზეთში გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამკო სულ ცოტახნის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილი აქ მინისტრთა კაბინეტის წევრებთან ერთად იმყოფებოდა და მოგვიანებით უკვე მედიისთვის მინისტრთა კაბინეტის წევრების მხრიდან გაკეთდა კომენტარები დღევანდელი დღე სიმბოლურად თელმა საზოგადოებამ უნდა ვაქციოთ ისეთ დღეთ როდესაც პირა ტრაგედიაზე მაღლა დავაყენებთ ჩვენი ქვეყნის ჩვენი სამშობლოს ტრაგედია ჩვენი თაობის ვალია ჩვენმა შემდეგმა და ყველა თაობამ საქართველოში იცოდეს რომ საქართველოს ტერიტორიები არის ოკუპირებული ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ყველა თაობამ რა დროც არ უნდა გავიდეს, უნდა იბრძოლოს და არ შეეგუოს ოკუპაციას. დღეს მე ქეცვიხრი ჩვენი გმირების და ყველა იმ მოქალაქის წინაშე, რომელთა ღვაწლი გაწეული ქვეყნის ერთიანობისთვის ყოველთვის გვემახსოვრება. ჩვენ ყველა ერთად, სწორედ ჩვენი გმირების ქვეყნისთვის თავგანწირვის სულისკვეთები, დაუღალავი შრომით და გაძლიერებული ძალისხმევით უნდა გავაგრძელოთ სამშვიდობო პროცესის განხორციელება, რათა მივაღწიოთ ჩვენი ხალხის გაერთიანებას, აფხაზთა და ქართველთა კეთილდღეობას, საერთო ძლიერ და ევროპულ სახელმწიფოში. დღეს მთელი დღის განმავლობაში იქნება ხალხმრავლობა გმირთა მემორიალთან, აქ დილიდან მოდიან სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლები, მოაქვთ გვირგვინები და აი ამ ფორმით მიაგებენ პატივს დაღუპული სამხედროების ჯარისკაცების ხსოვნას. ამ დღეს ჩვენმა მტერმა ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა საქართველოს, მაგრამ ჩვენი მტრის პუტინის რუსეთის დღეს და მაშინ ელცინის რუსეთის და ამას დიდი არსებითი განსხვავება არა, გამოცანა იყო და არის სამწუხაროდ მთელი საქართველოს თავისუფლების დამხობა. ამიტომ ამ ადამიანებმა, ვინც სავისოცხლეს შეწირა ამ ომს, აფხაზეთის ომს 90-იანებში, გადაარჩინა საქართველოს დამოუკიდებლობა და თავისუფლება და დაგვიტოვა ჩვენ შესაძლებლობა, რომ ბოლომდე გავაღწიოთ იმ ჭაობიდან, რასაც ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი გვახვევს თავს. საქართველოს ოკუპაციის მთავარი მიზეზი, რა თქმა უნდა, არის რუსეთი, რომელმაც ოკუპირება მოახდინა ჩვენი ტერიტორიების. მაგრამ ამასთან ერთად გავიხსენოთ რამხელა პრობლემა და რამხელა ტკივილი იყო, რამხელა საფრთხე შექმნა შიდა დაპირისპირებამ. ერთად უნდა ვიყოთ ისეთ ეროვნულ საკითხებში მაინც, როგორც არის ტერიტორიული მთლიანობა და ქვეყნის დეოკუპაცია. როგორც უკვე აღნიშნეთ, დილიდან ხალხმრავლობა არის თბილისში გმირთა მემორიალთან. სულ რამდენიმე წუთის წინ აქ უკვე მოვიდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დეპუტატებთან ერთად, აქ მოიტანეს გვირგვინი და სწორედ აი ამ ფორმით მიაგებენ პატივს დაღუპულთა ხსოვნას. თქვენ აი ამ კადრებს ახლა სწორედ პირდაპირ ეთერში ადევნებთ თვალს. Thank you.
როგორც უკვე გითხარით, კახა კუჭავა იმყოფება პარლამენტის წევრებთან ერთად გვერდთა მემორიალთან. სწორედ ამ წუთებში მოიტანეს გვერდთა მემორიალთან გვირგვინი და სწორედ პარლამენტის წევრებმა აი ამ ფორმით გამოხატეს პატივისცემა დაღუპული სამხედროების მიმართ. გმირთა მემორიალთან აფხაზეთის ომში დაღუპულთა ხსოვნას პატივს მიაგებენ პირდაპირ ეთერში ლევან ფოჩხუა საუბრობდა. სოხუმის დაცემის დღესთან დაკავშირებით და აფხაზეთის ომში დაღუპულთა ხსოვნის პატივსაცემად საქართველოში სახელმწიფო დროშები დაუშვეს. სახელმწიფო დროშა დაშვებულია პრეზიდენტის სასახლის ეზოში, პარლამენტის, მთავრობის ადმინისტრაციის, შინაგან საქმეთა სამინისტროს და სხვა ადმინისტრაციულ შენობებზე. ცნობისთვის, აფხაზეთის ომი 1992 წლის 14 აგვისტოს დაიწყო და 13 თვეს და 13 დღეს გაგრძელდა. დაუზუსტებელი მონაცემებით, ომს აფხაზეთში ქართული მხრიდან 10,000-ზე მეტი ჯარისკაცი და მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა. აფხაზეთიდან დევნილი 300,000 ადამიანი კი უსახლკაროდ დარჩა. და სხვა გმირთა მემორიალი ყვავილებით შეამკეს ამერიკის ელჩმა და თავდაცვის ატაშემ, ასევე საქართველოში ვოლტერ რიდის არმიის კვლევითი ინსტიტუტის წევრებმა. სოხუმის დაცემის დღესთან დაკავშირებით დიპლომატიურმა უწყებამ სოციალურ ქსელში განცხადებაც გაავრცელა. მაშინ ათქვამია, რომ ძიმე ტრაგედიას ათასობით სიცოცხლე შეეწირა და ასობით ათას ადამიანს სახლის იძულებით დატოვება მოუწია. ჩვენ ამ დღეს ვიხსენებთ მწუხარებით და იმედით, რომელიც ამდენი იძულებით გადაადგილებული ადამიანის გულში რჩება. ვკითხულობთ განცხადებაში. ჩვენ ისე უბრუნდებით გმირთა მემორიალთან ამ წუთებში პარლამენტის თავმჯდომარე აკეთებს განცხადებას და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ბატონ კახა, რა არის თქვენი საქმე? ხო, დღევანდელი წვიდა. დავიწყოთ. მირიან და წვიდა. 27 სექტემბერი 1993 წელს ძალიან ტრაგიკული დღე ჩვენი დამოუკიდებლობის ისტორიაში, უახლოეს თანამედროვე ისტორიაში, რომელიც აუცილებელი არის, რომ სწორად იქნას მიწოდებული განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობებთან. პირველ რიგში რასაც გულისხმობ, ეს არის იმ დობის და ძმობის აღდგენა, რომლითაც ჩვენ შევძლებთ გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა. ეს სამშვიდობო პოლიტიკა, რომელსაც ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, დარწმუნებული ვართ, მალე გამოიღებს შედეგს და ქვეყანას ჩვენ გავაერთიანებს. ჩვენ გავაერთიანებს ჩვენს აფხაზეთს და ჩვენს სამხრეთ ცხინვალის რეგიონს. სუსთან დაკავშირებით პირველი კომენტარი დააკეთა გრიგოლი უაშვილმა პირველ სუსის ჩანაწერებზე. ის ამბობს, რომ ეს არის პროვოკაცია და გამოძიება უნდა დაადგინოს ავთენტურობა. რამდენად ადეკვატური არის პირდაპირ კითხავ უაშვილის ეს განცხადება, ხო, რომელიც ასევე ამბობს, რომ არსაწასვლას არ აპირებს. პირველ რიგში მე მგონი აბსოლუტურად პირველ რიგში მე მგონი ძალიან ადეკვატურია იმის თქმა, რომ უნდა დაველოდოთ გამოძიებას, რომ პირველ რიგში დადგინდეს ავთენტურობა, დღეს არის რეალურად იმის საშუალება. ეს მასალა გამოყენებული იქნა სხვადასხვა მიზნებისთვის, სხვადასხვა სპეკულაციებისთვის, ამიტომ ავთენტურობა უნდა დადგინდეს. მივესალმები ასევე განცხადებას, რომელიც მოვისმინე რამდენიმე დღის წინ, იყო, რომ თუ საჭირო არის და მოწეულიც არიან თორცები ამერიკელი და ევროპელი ექსპერტები, რომ კითხვის ნიშანი არ გაჩნდეს ამ გამოძიების შედეგებთან დაკავშირებით, ამასთან დამატებით მე გავაკეთე განცხადება და კიდევ ერთხელ ვიტყვი, საპარლამენტო ნებისმიერი ბერკეტი იქნება გამოყენებული, რომ არც ერთი კითხვა არ დარჩეს პასუხი გაუცემელი. ეს არის ის რეალობა, რომლის წინაშე ვგავარ და აბსოლუტურად ადეკვატური ამის მოთხოვნა, რომ ავთენტურობა უნდა დადგინდეს ჯერ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უნდა დაეთვალებინა თანამდებობა, მაშინ როგორც კი გავრცელდა ეს ფაილები. კახა კუჭავას კომენტარი მოისმინეთ სოხუმის დაცემის დღესთან დაკავშირებით. ჩვენ კი გამოშვებას უკვე სხვა თემებით განვაგრძობთ. უკანონო ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით, რომლის ნამდვილობა ჯერ დადასტურებული არ არის, პირველ კომენტარს აკეთებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი. გრიგოლ ილუაშვილი გამოძიების დასრულებაზე აკეთებს აქცენტს. სუსის უფროს დღეს ოპოზიციის მოთხოვნაზე მის გადადგომასთან დაკავშირებითაც კითხეს. აი გამოძიებას გამწვავებ მიმდინარეო საკმაო პოზიციის შუაზე ვერ ვიყრი. სამწუხაროდ ეს ცხოვრება არის საჭირო, რა თქმა უნდა იკითხებია და გამოძიება. თუ ჩათვლის გამოძიება გამოიკითხება ყველა, თუმცა არავინ არ დაიჩაგრება განსაკუთრებით უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები, ვინც თავიანთ საქმეს აკეთებს. გამოძიების შედეგად დადგება ის, რა პროვოკაცია ძიგეგმებოდა, გაირკვევა სიმართლე და ყველას თავი საკადრის პასი გაეცა. სასულიერო პირებთან და ეკლესიასთან ბრძოლა ჯერ არავის არ მოუგია. სოფლიოში ვერ მოიგებენ, ვერ საქართველოში.
სავარაუდო ფარული ჩანაწერების თანახმად პატრიარქისა და საპატრიარქოს წინააღმდეგ ამბოხი მზადდებოდა. იმედის კვირის სიუჟეტში წარმოდგენილი ინფორმაცია იმ ფარულ ჩანაწერებს ეხებოდა, რომელთა ნამდვილობა დაზუსტებული არ არის, თუმცა სანდო წყარო ირწმუნება, რომ ისიმ დოკუმენტებიდანაა, რომლის ნაწილიც ოპოზიციასთან დაკავშირებულმა მედია საშუალებებმა გაასაჯაროვეს. სავარაუდო ფარულ ჩანაწერებში მოხსენიებულია თეოლოგი გოჩა ბარნოვი. Უნდა მოხდეს საპატრიარქოს შტურმით აღება და მღვდელმსახურების დაპატიმრება. ბარნოვის განმარტებით ხელისუფლების ცვლების მიზნით მისთვის მისაღებია ნებისმიერი სახის ქმედებები, მათ შორის პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის ლიკვიდაცია. თეოლოგი აღნიშნავს, რომ გეგმავს დაუკავშირდეს ყველა ოპოზიციურ პარტიას და გააცნოს თავისი გეგმა. ქართველიერი არის იდიოტი და ღმერთის შეცდომა. გ. ბარნოვის თქმით, უღირსი მღვდელმსახურებისგან ეკლესიის გაწმენდა შესაძლებელი იქნება ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით და ხელისუფლების ცვლილებით, რა დროსაც უნდა მოხდეს საპატრიარქოს შტურმით აღება და მღვდელმსახურების დაპატიმრება. ხოლო ახალი მღვდელმსახურების კურთხევას შეასრულებს მსოფლიო საპატრიარქოდან მოწვეული სამი ეპისკოპოსი. მისივე თქმით, ეკლესიის სამართავად საკმარისი იქნება 12 მღვდელმთავარი და დიდი ქალაქებისთვის დამხმარე ეპისკოპოსები. თეოლოგი აღნიშნავს, რომ გეგმავს დაუკავშირდეს ყველა ოპოზიციურ პარტიას და გააცნოს თავისი გეგმა. ცნობილია, რომ გიგა ბოკერიასთან შეხვედრაზე გ. ბარნოვი გეგმავს ისაუბროს მის მიერ საზღვარგარეთ გაგზავნილი სტუდენტების შესახებ და მოითხოვს ხელისუფლების ცვლილების შემთხვევაში ხსენებული პარტიის მხრიდან მისი გუნდის მხარდაჭერას. თეოლოგის ინფორმაციით, მერაბიშვილს ნათქვამი აქვს, რომ პატრიარქის არჩევის დრო მოვა. ნახავთ პროცესი ისე ჩაივლის, როგორც ჩვენ გვინდა. მე პირადად, ვისაც დავასახელებ, ის გახდება პატრიარქი. დედას ვუტირებს უყველას მაგათ. აღნიშნულიდან გამომდინარე, ბარნოვი ვარაუდობს, რომ მერაბიშვილი პატრიარქობის კანდიდატად წარმოადგენს, ვინაიდან ეს უკანასკნელი ხშირად სტუმრობდა საპატიმრო დაწესებულებაში. ბარნოვის აზრით, მოქმედი ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში ახალი მთავრობა აუცილებლად გადააყენებს ილია მეორეს და განხორციელდება ის გეგმა, რომელიც 2012 წლის არჩევნებში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გამარჯვების შემთხვევაში იყო დაგეგმილი. რაც წავიკითხეთ დღეს, ეს არის უკვე შეთქმულება ეკლესიის წინააღმდეგ, ის მას ამას ეძახის ეკლესიის რეფორმის გეგმა. სინამდვილეში ეს არის ეკლესიის ჩამონგრევის და გადატრიალების ერთგვარი მცდელობა და გეგმა. ვიდრე გამოძიება ფარული ჩანაწერების ნამდვილობას სწავლობს, კომენტარი გაკეთდა მართველ გუნდში. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ მათთვის აღნიშნული გეგმები, რაც ეკლესიის ჩამოშლას და ბიძინა ივანიშვილის ლიკვიდაციას ეხება, ოპოზიციონერების და მათთან დაკავშირებული ორგანიზაციებისა თუ ცალკეული პირების მხრიდან გასაკვირი არ არის. ისე რომ ჩვენ ვიხილეთ ამ შემთხვევაში, მე მგონია, რომ ახალი არაფერი არ არის. ნაციონალური მოძრაობის და მათი წარმომადგენლების არასამთავრობო სექტორში თუ სხვაგან ზიზღი და ძალიან ნეგატიური დამოკიდებულება პატრიარქის მიმართ, სამწუხაროდ ეკლესიის მიმართ, მე მგონი ახალი არ არის. ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ არ მიკვირს, რომ ზოგადად ნაციონალური მოძრაობის და მათ შორის არ ვიცი ხან ბარნოს არ ვიცნობ, მაგრამ დამით უფრო რომ ავთენტურობა არ არის და დასტურებული ბუნებრივია, როგორც ფაქტზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ამ ადამიანის წინააღმდეგ რომ ნებისმიერ რადიკალურ ოპონენტს აქვს სული, რომ განახორციელოს, ამაში მე მგონი ეჭვიც არ გვეპარება და არც საჯაროდ არ მალავენ, ხო, ზიზღს და ყოველგვარ ასე ვთქვათ სიბინძურეს ამ ადამიანის მიმართ, რომლის ალბათ მიასედიც კი არავის არ ექნება გაკეთებული. თვითმმართველობის არჩევნებამდე 5 დღე რჩება. წინა საარჩევნო კამპანია კი დასკვნით ფაზაშია. სააკაშვილის პარტიის თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ ამ არჩევნებში სახელისუფლებო პარტიას დაამარცხებს და ოპოზიცია გაიმარჯვებს. პარალელურად ზურაბ გირჩიძე აფარიძე უკვე ღია დადასტურებს, რომ ის აქციებისთვის ემზადება. ამასთან დაკავშირებით მართველი გუნდი უკვე დიდი ხანია საუბრობს და ოპონენტების მხრიდან პროვოკაციებს არ გამორიცხავს, განსაკუთრებით კი არჩევნების მეორე დღეს. აქვე საკუთარ ამომრჩეველს მოუწოდებენ, რომ ნაცმოძრაობისა და სხვა ოპოზიციურ პარტიების წარმომადგენლების პროვოკაციებს არ აყვნენ. გამარჯვებაში დარწმუნებულია პარტია ქართული ოცნება. მოწყაროა, რომ ნაცმოძრაობა აგრძელებს საკუთარი პრაქტიკის, ასე ვთქვათ, პრაქტიკით მუშაობა სამარჩვენებზეც. ერთადერთი რაც მათ აქვთ, ეს არის პროვოკაციების რესურსი. მათ იციან, რომ წაგებული აქვთ ძალიან მძიმეთ ეს სარჩვენები, აქედან გამომდინარე ფიქრობენ, რომ ერთადერთი მათი შანსი არის პროვოკაციებში. დღე არ გასულა თითქმის ამ ერთ კვირის განმავლობაში, რომ მათ არ მოეწყოთ პროვოკაცია სხვადასხვა რეგიონში, თუმცა ამ პროვოკაციებითაც ისინი ბუნებრივია ვერაფერს მიაღწევენ. თუმცა ისეთი პოლიტიკური პარტია იღებს არჩევნებში მონაწილეობას, როგორც ნაციონალური მოძრაობა, არ გამორიცხავ პროვოკაციებს, შეიძლება იყოს, თუმცა მინდა ყველას მოუწოდო
რომ მაქსიმალურად თავი შეიკავონ ყველამ, არავითარ შემთხვევაში არ აღვიქვი პროვოკაციებს და არჩევნები ჩავატაროთ მშვიდად, წყნარად, როგორც ეს ყველა განვითარებულ ქვეყანაში ხდება. ყავს ისეთი ანტისახელმწიფოებრივი და მარგინალური პოლიტიკური პარტია, როგორც არის ნაციონალური მოძრაობა, ასევე სხვადასხვა ფერებში და ნომრებში შეფუთული მისი სატელიტები, თუმცა არის რეალური არჩევანი და მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება აირჩევს ყველაზე საქმიან და ყველაზე პროგრესულ პოლიტიკურ პარტიას და პროგრამებს. ეს როგორც არაზუსტ, ისეა მნიშვნელოვანი, რომ არჩევანის თავისუფლება კონდეს ჩვენს მოსახლეობას და ჩვენ ამას დავიცავ და ამას ბოლომდე მივახცეთ. ვინც რაც არ უნდა გააკეთოს, რა შემოთვლებიც არ უნდა იყოს. ქაოსი, არეულობა გამორიცხულია. ამას ჩვენ ბოლომდე დავიცავთ ჩვენი მოქალაქეების არჩევას და არავის მისცემთ უფლებას, რომ არიოს ეს ქვეყანა. მათ შანსი უბრალოდ არ აქვთ. ისინი არიან განწირულები მარცხისთვის და მათ უნდა მიხვნენ ძალიან კარგად, საჯაროთაც უნდა აღიარონ, რომ ოპოზიცია წელს იმარჯვებს. მე რაც მაინტერესებს ამარჩენებზე, თავადაც მაინტერესებს არის, რომ ოცნება ვერ აიღოს 40%-ს. კი. მე ვაღიარებ, ვიტყვი, რომ მე ვემზადები აქციებისთვის. მე საბურთალოს საოლქო კომისიაში შემავალ საუბნო კომისიების წარმომადგენლებზე ზეწოლის ფაქტები გახშირდა, ამის შესახებ საბურთალოს საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ განაცხადა. ბესიკ ლაჩაშვილის თქმით, გამოვლინდა როგორც საუბნო საარჩევნო კომისიებში უხეში შეჭრის ფაქტები, ისე კომისიის წევრების მიმართ შეურაცხმყოფელი განცხადებები. საბურთალოს საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე მოუწოდებს არჩევნებში ჩართულ ყველა მხარეს საუბნო საარჩევნო კომისიების მუშაობას ხელი არ შეუშალა. საბურთალოს საოლქო საარჩევნო კომისიაში შემავალ საუბნო საარჩევნო კომისიების წარმომადგენლებზე ბოლო პერიოდში გახშირდა ზეწოლის ფაქტები, რაც ჩვენთვის, როგორც ოლქის ხელმძღვანელობისთვის, არის სრულიად მიუღებელი. დაფიქსირდა როგორც საუბნო საარჩევნო კომისიებში უხეში შეჭრა, ისე კომისიის წევრების მიმართ შეურაცხყოფელი განცხადებები. მინდა მოუწოდო არჩევნებში ჩართულ ყველა მხარეს, საარჩევნო პროცესებით დაინტერესებულ პირებს, არ შეუშალონ ხელი საუბნო საარჩევნო კომისიების მუშაობას. საფრანგეთის დედაქალაქში საქართველოს პრეზიდენტის სამუშაო ვიზიტი გრძელდება. სალომე ზურაბიშვილმა მონაწილეობა მიიღო საფრანგეთისთვის დაღუპულ მომართა ხსოვნის პატივსაცემად ტრიუმფალურ თახთან მარადიული ცეცხლის გაღვივების ცერემონიაში. პრეზიდენტთან ერთად ღონისძიებას დიასპორის წარმომადგენლები და დელეგაციის წევრები დაესწრნენ. ცერემონიას თვალს ათასობით ტურისტი ადევნებდა. ინსტალაცია „შეფუთული ტრიუმფალური თაღი“ პარიზის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობაა. ჩვენი სამხედროების საფრანგეთში მოღვაწე თავდაცვისა და შეიარაღებული ძალების წარმომადგენლების სიმამაცესა და თავდადებას უერთდება დღეს საფრანგეთთან არსებული სტრატეგიული სამხედრო თანამშრომლობით. საფრანგეთი აქტიურად, ინტენსიურად არის ჩართული საქართველოს ნატოში ინტეგრაციის მიმართულებით თავდაცვის ძალების მომზადების თვალსაზრისით. რაც შეეხება პრეზიდენტის გზავნილებს, იყო ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები და რა თქმა უნდა, დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ ცხადყოფს ჩვენ სიახლოვეს ევროპულ ოჯახთან, რასაც მოწმობს ის, რომ არაერთი გამოჩენილი ქართველი მამულიშვილი ასევე იბრძოდა საფრანგეთის რიგებში და მნიშვნელოვანი კვალი დატოვეს სწორედ საფრანგეთის ისტორიაში. სამართალდამცველებმა ცეცხლსა სროლი არაღის და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვა ტარების და გასაღების ბრალდებით სხვადასხვა დროს თბილისში 5 ადამიანი დააკავეს. საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ნივთმტკიცების სახით ამოღებულია სხვადასხვა ტიპის ცეცხლსა სროლი არაღი და ვაზნები. დანაშაული 3-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ბოლო 24 საათში საქართველოს მასშტაბით კორონავირუსი 663 ადამიანს დაუდასტურდა. აქედან თბილისში 245 შემთხვევა გამოვლინდა. შემდეგ მოდის იმერეთი, 123 ინფიცირებულით მესამე ადგილზეა კახეთი 101 დადასტურებული შემთხვევით. რაც შეეხება სხვა მონაცემებს, განიკურნა 2383 ადამიანი, გარდაიცვალა 23-7 პაციენტი. საკოორდინაციო საბჭოს ინფორმაციით დადებითობის დღიური მაჩვენებელი 4.99%.
ახლა კი ვნახოთ ეპიდვითარებამ სოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა საერთო რაოდენობამ 222 მილიონ 500 000 გადააჭარბა. პანდემიის დაწყებიდან დღემდე COVID-19-მა 4 მილიონ 700 000-ზე მეტი ადამიანი იმსხვერპლა, განიკურნა 209 მილიონზე მეტი პაციენტი. ამჟამად მსოფლიოში ინფიცირების თითქმის 19 მილიონამდე აქტიური შემთხვევა აღრიცხული. პირველ ადგილზე კვლავ შეერთებული შტატებია, სადაც ინფიცირებულთა საერთო მაჩვენებელი 44 მილიონს მიუახლოვდა. მეორე და მესამე ადგილებზე ინდოეთი და ბრაზილია. სოფლიოში კორონავირუსის წინააღმდეგ დღეში 29 მილიონზე მეტი ადამიანი იცრება. 184 ქვეყანაში ვაქცინების 6.12 მილიარდი დოზა გამოიყენეს. სააგენტო ბლუმბერგის მონაცემებით კი ყველაზე მეტი მოსახლეობის 73% ჩინეთში აცრილი. მეორე ადგილზეა ევროკავშირი 64.4%, შეერთებულ შტატებში კი ორივე დოზით მოსახლეობის 45.2% აიცრა. ავსტრალიის ახალი სამხრეთ უელსის ხელისუფლებამ COVID რეგულაციების მოხსნის სამოქმედო გეგმა გამოაქვეყნა. გეგმის მიხედვით შტატი ცხოვრების ჩვეულ რიტმს მხოლოდ მას შემდეგ დაუბრუნდება, რაც მოსახლეობის 70% ორივე დოზით აიცრება, ხოლო 80%-იანი სრული ვაქცინაციის შემდეგ განახლდება საზოგადოებრივი და საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მოძრაობა. გაიხსნება სპორტული დარბაზები და აღდგება სხვადასხვა სახის კონფერენციები და ღონისძიებები. დღეისათვის ავსტრალიაში 16 წელს გადაცილებული მოსახლეობის 60% აცრილი. 80%-ამდე აცრას ოქტომბრის ბოლოსთვის გეგმავენ. ავღანეთში ახალი ხელისუფლება ავიაკომპანიებს საერთაშორისო ფრენების აღდგენის მოთხოვნით მიმართავს. ტალიბანის ხელისუფლება აღნიშნავს, რომ ისინი სრული კოოპერაციისთვის მზად არიან და ქაბულის აეროპორტთან დაკავშირებული პრობლემებიც აღმოფხვრილია. საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერმა განაცხადა, რომ საერთაშორისო ფრენების შეჩერებამ უამრავი ავღანელი საზღვარს მიღმა დატოვა. გერმანიაში ჩატარებული არჩევნების წინასწარი შედეგებით სოციალ-დემოკრატები ლიდერობენ. მემარცხენე ცენტრისტებმა ხმათა 25.8% მოიპოვეს. მეორე ადგილზე მემარჯვენე ცენტრისტული ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის და ქრისტიან-სოციალური კავშირის ბლოკია. მათ არჩევნებში ხმების 24.1% მოიპოვეს. თითქმის 14% ერგოთ მწვანეებს. გერმანული პრესის ინფორმაციით გერმანიის ბუნდესტაგში 205 მანდატით სოციალ-დემოკრატები იქნებიან წარმოდგენილი. ისლანდია ევროპის პირველი სახელმწიფო გახდა, სადაც პარლამენტში უმეტესობა ქალი იქნება წარმოდგენილი. ქვეყანაში გუშინ ჩატარებული არჩევნების მიხედვით საკანონმდებლო ორგანოში 63 ადგილიდან 33 ქალმა პოლიტიკოსებმა დაიკავეს, რაც დეპუტატობის 42% შეადგენს. მაშინ როცა ევროპის არცერთ ქვეყანაში ეს მაჩვენებელი 50% არ აღემატება. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ანგარიშის მიხედვით ისლანდიამ გენდერულად ყველაზე თანასწორი ქვეყნის წოდება მ12-ედ მოიპოვა. კანარის კუნძულ ლაპალმაზე ვულკანმა უძველესი ეკლესია დაანგრია. გუშინ ამოფრქვეულმა ლავამ ხის ნაგებობა დაწვა. დაზიანდა ახლომდებარე საცხოვრებელი სახლებიც. ძველი სალოცავი ვულკანის პირველ ამოფრქვევას გადაურჩა, სტიქის გამო კუნძულზე შეწყვეტილი ავია რეისები. კვლავ საქართველო მართლმადიდებელი სამყარო დღეს ჯვართამაღლების დღესასწაულს აღნიშნავს. ტაძრებში დილიდან წირვა-ლოცვა სრულდება. ცნობისთვის ჯვართამაღლების დღესასწაული მეოთხე საუკუნეში დაწესდა. გადმოცემის მიხედვით იერუსალიმის მახლობლად დაახლოებით 325 წელს იესო ქრისტეს ჯვარი იპოვეს. ჯვრის ნახვა, რომ ყველა შეძლებოდა, იერუსალიმის პატრიარქმა მაკარიოსმა ჯვარი აღმართა. სწორედ აქედან მოდის დღესასწაულის სახელწოდებაც. ვულოცავ ყველა მართლმადიდებელს, ჩვენს პატრიარქს ვულოცავ ჯვრის ძალით და მადლით. დაქვეყნებულოს ყოველგვარი ცუდი, ყოველგვარი ბოროტება. ქრისტიანისთვის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ძლიერი და ყველაზე მნიშვნელოვანი სიმბოლო არის ჯვარი და გვფარავდეს მისი ყოვლისშემძლე ძალა და მადლი.
კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის მინისტრი საწყალოსნო სახეობათა გაერთიანებული ფედერაციის პრეზიდენტს და სხვა ხელმძღვანელ პირებს შეხვდა. თეატოლოგიანმა საქართველოს წყალბურთელთან ნაკრების ერთ-ერთ მწვრთნელს ზურა ბრურუას და მოთამაშე სანდრო ბიტაძეს მადლობა გადაუხადა ბოლო წლებში მოპოვებული გამარჯვებისთვის. შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა ასევე ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე, კერძოდ იმაუზებზე, რომლებიც საერთაშორისო სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს. ცნობისთვის, წყალბურთში საქართველოს ნაკრებმა 2014 წლიდან ზედიზედ 4-ჯერია ასპარეზა ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე. განვიხილეთ ის საკითხებიც, თუ როგორ შეიძლება მაგალითისთვის სხვა სახეობებსაც მიექცეს ფედერაციისა და სახელმწიფოს მხრიდან უფრო მეტი ყურადღება და ეს სახეობები, როგორიც არის მაგალითად ცურვა, ყველა ასაკის ადამიანში იქცეს ყოველდღიური ცხოვრების წესად. ჩვენ შევთანხმდით, რომ ფედერაცია და სამინისტრო ძალღონეს არ დაიშურებენ იმისათვის, რომ წყალბურთის გარდა დანარჩენ სახეობებსაც სათანადო ყურადღება მივაქციოთ. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 12 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაეცანით იმედი ნიუსში.